დღეს საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე სასტიკ, მაგრამ ამასთანავე ერთ-ერთ უძლიერეს მეფეზე უნდა ვისაუბროთ. გიორგი მესამე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი უძლიერესი მონარქი იყო. Სწორედ მის დროს დაიწყო ოქროს ხანის პერიოდი და თამარის დროს გაგრძელდა. Sanam videos ყურებას გავაგრძელებდეთ, გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი ფაქტები საქართველოდან. Georgis დაბადების თარიღი ჩვენთვის უცნობია, თუმცა კარგად ჩანს მამის სიყვარული. Demetre პირველს მისი უფროსი ვაჟი დავითი ტახტისთვის შეუფერებლად მიაჩნდა და გიორგის მიიჩნევდა ფავორიტად. მაგრამ სანამ დემეტრე გიორგის გამეფებდა, დავითმა შეთქმულების გზით ტახტიდან ჩამოაგდო მამამისი. Man მხოლოდ 6 თვე იმეფა. Მისი გარდაცვალების რამდენიმე სავარაუდო ვერსია არსებობს. Ერთის მიხედვით დემეტრემ და გიორგი მოაწამლინა მეფე. მეორე ვერსიით, რომელიც უფრო სავარაუდოა, თავადების ერთმა ნაწილმა მოკლა ის. Ამ თავადებში მოიაზრებიან ორბელები, რომლებსაც ამ ისტორიაში ისევ შევხვდებით. Ტახტზე ისევ დემეტრე ავიდა. Სამწუხაროდ ისიც რამდენიმე თვეში გარდაიცვალა. Demetres შემდგომ 1056 წელს საქართველოს მონარქი გიორგი მესამე ხდება. Მაგრამ პირობების თანახმად მეფობა მხოლოდ თავისი ძმისშვილის დემნას სრულწლოვანამდე გაგრძელდება. Ახალგაზრდა მეფემ მამის პოლიტიკა არ გააგრძელა და დავით აღმაშენებლის მსგავსად უფრო აქტიურ მოქმედებაზე გადავიდა. გიორგი მესამის მიზანი მამამისის დროს დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება გახლდათ. 1061 წელს მან პირველად ქალაქ ანისე გაილაშქრა. გამარჯვების შემდეგ კი მისი მართვა ივანე ორბელს მიანდო. მოადგილედ კი წარმოშობით ქურთი, სარგის მხარგძელი დაუნიშნა. ეს ზაქარია მხარგძელის მამა. 1062 წლის ზაფხულში 30,000-იანმა ქართულმა ლაშქარმა ხელთი იგდო დვინის ციხე სომხეთში. ქართველებმა რევანში აიღეს. ბევრად ადრე, დემეტრე პირველის დროს 1031 წელს განისთან ქართველები დამარცხდნენ. ქართველი მეომრების თავებისგან კი მინარეთები აუწყიათ. ქართველ მონარქს გიორგი მესამეს ეს კარგად ახსოვდა და მისი ბრძანებით ქართველებმა დაწვეს დვინის მეჩეთები, დაანგრიეს ის მინარეთები, სადაც ელაგა ქართველ მეომართა თავის ქალები და ისინი დიდი პატივით გადმოასვენეს თბილისში. Ამასთან ერთად მას არ შეუწყვიტოს ბრძოლა თურქ-სელჯუკების წინააღმდეგ. Ამ ყველაფრის შემყურე მაჰმადიანმა ამირებმა მიიღეს გადაწყვეტილება, ერთობლივი ძალებით შეეტიათ საქართველოსთვის. ხალთის, დიარბაქირის და არზრუმის მმართველები თავისი ურიცხვი მხედრობით დაიძრნენ გიორგი მესამისკენ. ქართველთა მეფემ მტერი სასტიკა დამარცხა და უკუაქციე ისინი. გიორგი მესამემ და მეთაურებმა ეს საბოლოო გამარჯვებად მიიჩნიეს და სიფხიზლე მოადუნეს. ამით ისარგებლეს მოწინააღმდეგეებმა და მოულოდნელად შეუტიეს ანის. ქართველებმა სათანადო წინააღმდეგობა ვერ გაუწიეს, ბრძოლა გაჭიანურდა. ბოლოს დადებული ზავის თანახმად ანისის მმართველი ქართველთა მეფის ყმადნაფისი გახდა, თუმცა ქალაქის საქართველოს შემადგენლობაში არ შედიოდა. 1067 წელს მეფე გიორგი თავისი ყმადნაფისის დასახმარებლად გასია. საუბარი მაქვს აღსარ შირვანშაჰზე, რომელსაც ამიერკავკასიელი ხაზარები ავიწროვდნენ დარუბანდის მხრიდან. ქართული მხედრობა დარუბანდამდე მივიდა, აიღო ქალაქი შაბურანი და ახსითან სუწყალობა. Manamde 1055 წელს გიორგი მცოლად შეირთო ოსთა მეფის ასული ბურდუხანი, რომლისგანაც ეყოლა ორი შვილი, თამარი და რუსუდანი. ნებისმიერი სამოქალაქო ომი სახელმწიფოს მარცხია. 1067 წელს თავადების ერთმა ჯგუფმა ივანე ორბელის მეთაურობით განიზრახა დემნა უფლისწულის გამეფება, რომელიც ასევე ივანე ორბელის აღზრდილი იყო. მათ რიგებში შედიოდნენ წარჩინებული თავადებიც. დიდი აჯანყება წამოიწყეს და 30,000 მებრძოლს მოუყარეს თავი. აჯანყებულების მიზანი იყო, რომ სწრაფად შეეპყროთ გიორგი მესამე და გადაეცათ ტახტი დემნასთვის. თუმცა ყველაფერი სხვაგვარად წავიდა. გიორგი ერთი უბრალო მეფე არ გახლდათ. მან მალევე შეიტყო ეს ყველაფერი და შეკრიბა თავისი ერთგული ჯარი. სწრაფად შეუტია კოჯორში გამაგრებულ შიდა მტერს და ფანტა ისინი და აიღო სამშულდე. ივანე ორბელმა დახმარებისთვის მიმართა შაჰ არმენს, მაგრამ მას შეეშინდა გიორგის გადამტერება და დახმარებაზე უარი განაცხადა. ივანე ორბელი მიუდგომელ ლორეს ციხეში გამაგრდა, ხოლო მისი ძმა ლიპარეტი უფლისწულ დემნასთან ერთად კაენის ციხეში. აჯანყებულებმა მალევე გიორგის მხარეს დაიწყეს გადასვლა. პირველები კი მხარგზელები, გამრეკელი და გრიგოლ ანელი გახლდათ.
გიორგი მესამემ გულუხვოდ დააჯილდოვა ისინი. Რამდენიმე თვე მიმდინარეობდა ბრძოლა, ამისგან ორივე მხარე იტანჯებოდა. დემნა ბატონიშვილი ღამე ციხიდან გამოვიდა და ბიძამის თავისი ფეხით იახლა. თავდაპირველად გიორგი მესამემ შეიწყალა ის, თუმცა როდესაც აჯანყებულები მთლიანად ხელში ჩაიგდო, ყველა უმკაცრესი ფორმით ასაჯა. ივანე ორბელს თვალები დათხარა, მისი ძმა ლიპარიტი და შვილის სიკვდილით დასაჯა. დემნა ბატონიშვილს კი თვალები დათხარა და დაასაჭურისა. ამას ვერ გაუძლო ახალგაზრდა უფლისწულმა და მალევე გარდაიცვალა. ორბელების და სხვა აჯანყებულების მიწები მეფემ თავის ერთგულ თავადებს დაურიგა. უგვარონი, მაგრამ ერთგულნი დააწინაურა, როგორც დავით აღმაშენებელმა გააკეთა თავის დროზე. საქართველოს ისტორიაში ეს ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი ქმედება იყო მეფის მხრიდან, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამის შემდგომ მეფის ძალაუფლებამ ცამდე მიაღწია. ამ სამოქალაქო ომის დაწყებამდე რამდენიმე წლით ადრე საქართველოში განსაკუთრებით გამრავლდნენ ფეოდალური წარმოებიდან გამოძევებული, ეგრეთ წოდებული გლახაკნი და მეკობრენი. ქვეყანაში გახშირდა ღალატი და გარეშე დამპყრობელთა მხარეზე გადასვლა. განსაკუთრებით გაძლიერდა ქურდობა. ეს კი სავაჭრო საქარავნო გზებს, რომლებიც ჩვენ ქვეყანაზე გადიოდა, დიდ პრობლემას უქმნიდა. ამიტომ მეფემ ამ პრობლემის აღსაკვეთად 1069 წელს, ასე რომ ვთქვათ, გამოსცა კანონი, რაც უმკაცრეს ზომებს ითვალისწინებდა. გამოიცანით რა მოხდა ამ კანონის მიღების შემდეგ. კრიმინალმა ბევრად დაიწია. აჯანყების სისხლში ჩახშობის შემდეგ 1068 წელს ეკლესიას იმ მამულებზე შეუელობა დაუბრუნა, რომელიც მეფობის დასაწყისში წაართვა, ხოლო 1080 წლიდან თავის ასულთან თამართან ერთად განაგრძო ქვეყნის მართვა ყველანარი განხეთქილების თავიდან ასაცილებლად. 1084 წელს აღესრულა გიორგი მესამე, რომლის მეფობა საქართველოს ისტორიაში ოქროს ხანად არის აღიარებული. ის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მეფე იყო. ამის და მიუხედავად თავისი მემკვიდრე, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს ისტორიაში ყველაზე ჰუმანურ მეფედ არის მიჩნეული. მეფე გიორგის სრული ტიტული კი იყო: უზენაესი მეფე გიორგი, ღვთის ნებით მეფეთ მეფე, აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, სომეხთა, შირვანშა და შაჰანშა, ბრძანებელი ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა.